სანამ გადაცემ ის თავართებს და სტუდენტთან გადავალთ, მანამდე ტელეკომპანიით ერთ-ერთი სახელით მე და სამძიმარი გამოუცხადო ბათუმში ტრაგიკულად გარდაცვლების ოჯახს და გადარჩენილებს უსულოვნარი გამოჯანმრთელება. რაც შეეხება გადაცემას და მის სტუმრებს, პირველი ნაწილი სტუმარი იქნება საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გიორგი ვოლსკი, ვისთან ერთადაც განვიხილავთ თუ როგორ სიტუაციაში ჩაიარა არჩევნებმა, ხოლო გადაცემის მეორე ნაწილი სტუმარი იქნება პროფესორი გიორგი ფხაკაძე და მასთან ერთად განვიხილავთ კოვიდ სიტუაციას საქართველოში. დღეს შაბათი და ტელეკომპანია ეთერის პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ ток шоу сквирис темас Георги Гамдешвили танетат გამარჯობა. გადაცემის პირველი ნაწილი სტუმარია საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გიორგი ვოლსკი. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა გიხდით გადაცემაში სტუმრობისათვის. გამარჯობა, მოგესალმებით. ბატონო გიორგი, პირველ რიგში მინდა დავიწყოთ ჩვენი საუბარი არჩევნებთან დაკავშირებით. ჩაიარა არჩევნებმა, მეტად მნიშვნელოვანი არჩევნები იყო და როგორ შეაფასებთ, როგორი იყო წინასაარჩევნო კამპანიაც და კონკრეტოდ არჩევნების დღეც? ეხლა დღევანდელ დღეზე დღეით მინდა დავიწყო რაღაც ძალიან ტრაგიკულ ფონზე მიმდინარეობს. მეორე ტურის სადების წინა პერიოდი. საერთოდ სანამ არჩევნებზე ვეტყვი, ორ სიტყვას მინდა გასავათ. სანამ არჩევნებზე ვიტყვი, ხა არც საწინასაარჩევნო პერიოდზე, ხა არსებულ ვითარებაზე. ერთი მინდა აღვნიშნო, რომ 90-იანი წლებიდან მას შემდეგ, რაც საქართველოს დამოუკიდებლობა მოიპოვა, ეს ოდენ სანუყვარი დამოუკიდებლობა. აი ეს გრიგალის სიტუაციაში ვცხოვრობთ ვითარებაში, როდესაც გადაიარა ჩვენ თაობებზე ომებმა, გაჭირვებამ, ეკონომიკურმა სიდუხჭირემ, გაურკვევლობამ, შემდეგ დაემატა ამას ყველაფერს ოკუპაცია, ისტორიის დიდ მონაკვეთებზე უყვები და პანდემიის ეს უმძიმესი ტვირთი მთელ მსოფლიოს აწევს და ჩვენც მთელი თავისი განზომილებებით. ასაკურველია წინასაარჩევნო პერიოდს განსაკუთრებით დააჭდა ის, რომ ამ დღემდე საქართველოს პოლიტიკურ ასპარეზზე მშვიდობა არ სუფევს. მშვიდობას გულისხმობ ჯანს, კრიტიკას, დაპირისპირებას, ოპოზიციონერობას, უმრავლესობაში ყოფნას, ყველაფერს ერთად, როდესაც ეს ხდება ნორმალურ ესეთი ცივილურ ვითარებაში. ჩვენ პოლიტიკურ ცხოვრებას არ ახასიათებს ესეთი მდგომარეობა და დაპირისპირების ხარისხი არის საკმაოდ მაღალი. მიუხედავად ამისა, საზოგადოება მაჩვენა საგანგებოდ უნდა აღნიშნო, რომ საზოგადოება მაჩვენა მაღალი ინტელექტი საქართველოს ყველა კუთხეში, ქართველებმა, სხვა ეთნოსებმა და გადაწყვეტილებები მიიღეს იმ ლოგიკიდან გამომდინარე, რაც რეალურად სახელმწიფოში სუფევს. ოპოზიცია საუბრობს, რომ წინასაარჩევნო პერიოდშიც და განსაკუთრებით არჩევნების დღესაც იყო რიგი დარღვევები უბნებთან და ასე შემდეგ. ამაზე თქვენ როგორ შეფასებთ? ანუ ადმინისტრაციულ რესურსის მობილიზება საუბრობენ და სხვადასხვა დარღვევებზე კონკრეტულად არჩევნების დღეს. ანუ კონკრეტულად არჩევნების დღეს ყველა მაღნიშნა საერთაშორისო დამკვირვებლების უპრეცედენტო რაოდენობა იყო ჩამოსული და ყველა მაღნიშნა, რომ შეიძლება 3700 უბანია. წარმოიდგინეთ. და რამოდენიმეში შეიძლება რაღაც მოხდა, შეხლა შემოხლა ან დაპირისპირება, თუმცა ამას შედეგებზე არანაირი გავლენა არ უქონიათ, მაგრამ არ ქონია, მაგრამ პრობლემა რაშია, ცით რო ჩვენ ოპონენტებს რასაკვირველი არა მხოლოდ იმაზე უნდა ყურადღების გამახვილება, რომ თითქოს ქართული ოცნება რაღაცას არ უვებს და რაღაც ეს წეს გადადის და კანონს არ აქცევს ყურადღებას. არამედ ზოგადად უნდა დანახვება სიტუაციის ისეთი საერთაშორისო თანამეგობრობისთვის, რომ აქ ქაოსია, რომ ეს ველურების ქვეყანაა, რა არჩევნებზე შეიძლება იყოს ლაპარაკი და ზოგადად ეს მიტინგები და ეს პოლიტიკური თემები, ხასააკაშვილის თემა დაემატა ამას ყველაფერს, არის ის, რაც გარანტირებს თითქოს ჩვენ საზოგადოებაში ყოველდღიურობას, რაც რეალობას არ შეესაბამება. ყველგანაც თქვენ რეგიონში, თბილისში, ყველგან, აჭარაში, მთაში, ბარში საზოგადოება არის საკმაოდ ინტელექტუალური იმისათვის, რათა არ დაუშვას
ეს აღვეახსნილობა ან გადაცდომები ძირითადი წესების და კანონებისაგან. Патрон Георги, თუ კონდათ ქართულოცნებას მოლოდინი იმის რომ აი ეს შედეგი დადგებოდა და თითქმის 20 მუნიციპალიტეტში მეორე ტური იქნებოდა. მე მეორე ტურები გაცილებით უფრო ნაკლებია, ვიდრე ვთქვათ 2016-ში ან 20-ში საპარლამენტო არჩევნების დროს ქონდა. თუმცა მეტია, ვიდრე ვთქვათ ადგილობრივ არჩევნებზე იყო 2017-ში. რეალური სიტუაციიდან გამომდინარე უნდა ვიმსჯელოთ და არა პარტიული პლატფორმიდან ბაქი-ბუქის განცხადებები ვაკეთოთ, როგორც ეს ჩვენ ოპონენტებს ჩვევიათ. ამაში არაფერი ცუდი არ არის, მეორე ტურები თუ არის, მაგრამ რეალურად ჩვენ შედეგს ველოდებოდით საერთო, ვთქვათ, მონაცემებით, რომ პარტია 50%-ამდე აიღებდა და ეს განვითარებულ დემოკრატიებში გაცილებით უფრო ნაკლები ციფრია იმისათვის, რომ სახელმწიფო მართველობის სისტემა ჩაგაბაროს ხალხმა. მაგრამ კოალიციურობა, როდესაც შეუძლებელია, ანუ გაერთიანება სხვა პოლიტიკურ პარტიებთან იმისათვის, რათა იქ მინისტრების პორტფელები დაარიგო, იქ ერთად გადაანაწილო უფრო სწორედ, იქ რაღაცა პასუხისგებლობები გაენაწილო სახელმწიფოსთან დაკავშირებით. ესეთი რეალობა არ არსებობს. აქედან გამომდინარე 57% პარტიის მაჩვენებელი, რომელსაც კიდევ ემატება რასაკვირველია მაჟორიტარული ოლქებში გამარჯვებულები, რასაკვირველია ჩვენ ქვეყანას სჭირდება უპირველეს ყოვლისა იმისათვის, რათა სტაბილურობა არ იქნეს დაზიანებული. ანუ უმრავლესობა იყო აუცილებელი ჩვენი ქვეყნისათვის, ვინაიდან მოკლე ფორმულით რო გითხრათ, უმრავლესობა აუცილებელია, ვინაიდან კოალიციური მართველობის პერსპექტივა ჯერჯერობით არ ჩანს. უფრო მეტსაც გეტყვით, ქართული ოცნება რო გაიწიოს გვერდით, ვთქვათ, დანარჩენმა პოლიტიკურმა პარტიებმა უნდა შექმნან კოალიციური ხელისუფლება, მთავრობა, აი ამის საშუალებაც რეალურად არ არსებობს, გარდა იმისა, თუ აი ნაციონალური მოძრაობის ნებასურველს და ექვემდებარება ყველა სხვა სატელიტური პარტია. რისი პერსპექტივაც არ არსებობს და დამოკიდებულებები ერთმანეთში რომ გაერთიანდნენ, თქვენ ხედავთ, როგორია წარსულიდან მოყოლებული რა მდგომარეობა პოლიტიკურ ველზე. ასე რომ კარგი შედეგია პარტიისათვის ნამდვილად. ახლა დარჩა მეორე ტურები და დარწმუნებული ვარ, რომ ახაც ქართულ ოცნებას ექნება წარმატება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქართულ ოცნებას ექნება წარმატებას რო ვამბობ, ეს არ გულისხმობ, რომ პარტიას რაღაც განკენებულად თითქოს რამე მატჩი იყოს ან და იმის გლადიატორების დაპირისპირება. ხალხი გადაწყვეტს ესე, ვინაიდან საზოგადოებას, რომელსაც მათ შორის აქვს პრეტენზიები მართველ გუნდთან, აქ იმის განცდა, რომ სტაბილურობა და პერსპექტივა სწორედაც რომ ქართულოცნების გამარჯვებაში დევს. გარდა მერებისა გაირკვევა ვინ გამარჯვებს ქართულოცნების თუ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, რამდენიმე ქალაქში თვალსაჩინოს არის ბათუმი, ზუგდიდი, ქუთაისი და ალბათ რუსთავი ზუსტად არ მახსოვს, საკრებულოები არის ფაქტურად უკვე ოპოზიციური. ამ შემთხვევაში როგორ იქნება მუშაობა თუნდაც ოპოზიციის და ხელისუფლების ერთმანეთთან? ეცეთ, ჯერ ეს ერთი აქ თვითონ ფაქტორი იმისა, ვინ იქნება უმრავლესობაში თუ უმცირესობაში. ზუგდიდში გაირკვა, რომ უმრავლესობა 23-ის ნაცვლად 22-ია. ჯერჯერობით ესეთი მონაცემებია და ამაზე უშველებელ მიტინგებს მართავენ ახლა. რომი გადაითვალეს და აღმოჩნდა, რომ ერთუბაზი შეცდომა იყო დაშვებული. ეს ისე გადახურა. მაგრამ მთლიანობაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქართული საზოგადოება ვითარდება. ეხლა წარმომიდგენია, რომ თქვათ ქართული ოცნების მერი იყოს და რაღაც საკითხი შეიტანოს საკრებულოში გადასაწყვეტად, ან თუნდაც ბიუჯეტი დასამტკიცებლად, ან საკრებულოს კონტროლი იყოს გადაჭარბებული ვალდებულებებისა, რაც საკრებულოს გააჩნია. ძალიან ცუდი ამბავი დატრიალდება, გაჩერდება პროექტები, გაჩერდება მთელი რიგი პროგრამები, რომელიც არის საგანგებო ინტერესების სფეროში მოსახლეობის.
ასე რომ კიდე ერთხელ მინდა მოსახლეობაზე მევანიშნო. საზოგადოება არ დაუშვებს იმას, რომ აი ამ კენკლაობა დაიწყოს, თქვათ, მერსა და საკრებულოს შორის და პროექტები გაჩერდეს ისეთი, როგორიც ქალაქს სჭირდება და ქალაქის შემოგარენს. ასე რომ კიდევ ერთხელ სრულიად გულწრფელად 2016-ში ამას ვამბობდი, 2020-შიც და ახალი ჩემთვის ეგ არ არის, გარჩვენი გუნდისთვის, რომ საზოგადოება მნიშვნელოვანი ფაქტორია, გადამწყვეტი ფაქტორია ქვეყნის მართულობაში. ბატონო გია, ის შედეგი რაც დადგა თუნდაც თბილისში, რომ კახკალაძემ ვერ გაიმარჯვა პირველ ტურში და ნუ რამდენიმე მუნიციპალიტეტში მეორე ტურია, ხომ არ არის გამომდინარე იქიდან, რომ თქვენი გუნდის ყოფილი წევრი, ყოფილი პრემიერ-მინისტრის გიორგი გახარიას ფაქტორმა ითამაშა მას დიდი როლი? კი, სულ არის შეკითხვა. საზოგადოება ამ კითხვას სვავს. საკურველია ჩვენ უფრო აკადემიურად დავიწყეთ ამ თემაზე საუბარი, მაგრამ საკმაოდ მკვახი განცხადებებიც იყო ერთი მხრიდან, მეორე მხრიდან, მაგრამ მოდი ცოტა ხანს ემოციებს ნუ მივცემთ გასახანს და შევაფასოთ სიტუაცია რა ხდებოდა. მაშინ, როდესაც ნაცმოძრაობამ ქვეყანა ჩამოშლილს გამოაცხადა სახელმწიფო სტრუქტურები დაშლილად, აი გახსოვთ ცნობილი ფრაზები, ესენი ვერაფერს ვერ იზავენ, არ გადავიხდი, ვერ დამიჭერენ, და ასე შემდეგ. სახელმწიფო არ არსებობს, აღარ არსებობს, ასე რომ შეგვიძლიათ სამაჯურიც მოვიცნოთ. და მერე შემდეგ ლაპარაკი დაიწყო იმაზე, რომ სააკაშვილი უნდა დაიძრას, ხალხის მობილიზაცია უნდა მოხდეს და კახეთის გზატკეცილზე თბილისში მიდიოდა ინტენსიური მზადება იმისათვის, რათა აი ბარიკადებით ყოფილიყვნენ გარემოცული და ესეთი რევოლუციური სცენარი განვითარებულიყო იქიდან, ამ მისამართიდან. ამ მომენტში გადადგა გახარია. შემდეგ მერობის კანდიდატად დააყენა თავისი თავი. განსაკურველია, ხალხის ძალიან დიდმა რაოდენობამ, მათ შორის თქვენთანაც რეგიონში, თუმცა ახლა ყველა გადევნებ თვალყურს და რადიოთიც მაუწყებლობთ, მაგრამ რეალურად გადავხედოთ სიტუაციას, ეგონა ხალხს, რომ ეს მიდის ნაცმოძრაობის წინააღმდეგ გარკვეული კოალიციის ჩამოყალიბება ერთობის, რომელშიც კახარია თავის როლს ითამაშებს. იტყვის იმ საკითხებს, რაზედაც თქვათ პრეტენზია გააჩნია საზოგადოების იმ ნაწილს, ვინც ქართულოცრებას უჭერს მხარს, მაგრამ აქ სერიოზული შენიშვნები, რომლის გამოსწორებას თხოვლობს და თავის თავს წარმოაჩენს როგორც ახალ პოლიტიკურ ძალას, რომელიც ნაცმოძრაობაზე თითქოს მოახდენს ნაცმოძრაობის უკანა პლანზე გადაწევას. დავინახეთ, რომ ეგრე არ მოხდა. საზოგადოების იმ ნაწილმა, რომელიც CF-შიც იყო, ამ პარტიაშიც იყო გაერთიანებული, დაინახა, რომ ეს ასე არ არის, მაგრამ ვფიქრობ, საკმაოდ დიდი დრო წავიდა აი ამ საკითხების გარკვევაში და საკურველია, გახარია მაიღო გარკვეული პროცენტები, რომლის შედგენაში დაეხმარა ის ხალხი, ვინც ქართულ ოცნების ელექტორატში მოიაზრება. საკმაოდ საინტერესოა ის, რომ ამ მუნიციპალიტეტებში, სადაც უნდა გაიმართოს მეორე ტურები, მესამე ადგილზე, სამი მუნიციპალიტეტის გარდა, როგორც მახსოვს, მესამე ადგილზე არის გასული გახარიას მერობის კანდიდატები და ნუ დაახლოებით საშუალო თუ ავიღოთ 10-15% მაინც აქვთ მინიმუმ მათაღებული. საით წავა ეს ხმები, თქვენ როგორ ფიქრობთ? მიხვდეთ იმისა, რომ ყოფილმა პრემიერმა განაცხადა, რომ ის არ დაუჭერს არც ქართულოცნებას ხარს და არც ნაციონალურ მოძრაობას, მაინც ეს ამომრჩეველი საით შეიძლება გადაიხაროს, როგორ ფიქრობთ? და თუ ცდილობს ქართული ოცნება, რომ თუნდაც ამ ამომრჩეველზე მოახდინოს კონცენტრირება და ეს ხმები თავისკენ გადაიწიოს? ნუ ახლა ამ ციფრებში არ ვიცი, ვერ დაგეთანხა 10-15 არის დაახლოებით, თქვენ ხა ზუსტად არ მაქვს მნიშვნელოვანია, ხო? მნიშვნელოვანი ციფრია. თვითონ ეს განცხადებას, რაც გააკეთა, რომ არავის მხარს არ დაუჭერ, ანდა მე ეს ძველი განცხადება, ახალი განცხადება არის, რომ ვისაც უნდა გვეთანამშრომლოს, ვითანამშრომლოთ სამა პოლიტიკურმა გაერთიანებამ, ნაცმოძრაობამ და ქართულოცნებამ მათთან.
გონებრული იქნებოდა ეთქვა რომ თუ საკითხი არსებობს რომელიც ვთქვათ რომელშიც მართალია ერთი მხარე და ან მეორე მხარე ჩვენ იმას დაუჭერთ ხარს რაც ქვეყანას საქართველოს მოსახლეობა სჭირდება აქ იმ წუთში პოლიტიკურ ვაჭრობაზე როგორ გადადიხარ შეკაი ადამიანო რა ეგ მე ვარ მე განვაპირობებ და მე მელაპარაკეთ საზოგადოების ის წარმომადგენლები, რომლებიც საკრებულოებში არიან არჩეულები კახარიას პარტიიდან, დასაკვირველია პასუხისგებლობას გაიზიარებენ ყველაფერზე, მე და დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ ამ პრინციპით იმოქმედებენ, რაც მე გითხარით და კახარიას განცხადება აქ საკმაოდ გაუგებარია რაღაც პოლიტიკური გარიგების თუ რაღაც ვაჭრობის ელემენტებს უფრო შეიცავს. რაც შეეხება ამომრჩეველს, რასაკვირველია, ამომრჩეველიც საოცრება იქნება, რომ თქვათ, ნაცმოძრაობის სადისტური რეჟიმის მხარდამჭერები იყვნენ მათ რიგებში. Ну, შეიძლება რაღაც რაცა იყოს ასეთი, რომ ნაცმოძრაობას მხარს უჭერდეს. საერთოდ ჩვენთან პოლიტიკური ვითარების თაობაზე კიდევ ერთხელ გავამახვილებ ყურადღებას. რა არის იცით, ეხლა ახალი თაობა, ვინც ამოვიდა და ვინც თქვა უკვე არჩევნებში ჩაერთო, ათვის ემოციური კავშირი წარსულთან ნაკლებად არის. ეხლა წარმოიდგინეთ ერთი შემთხვევაც კი სააკაშვილთან დაკავშირებით რა ამბავია ეხლა. ნახეთ და ერთი შემთხვევაც კი რომ ყოფილიყო ესეთი, რომ პატიმარი შიმშილობას იწყებს. ცემით მოკლავდნენ, წამებაში ამოხდიდნენ სულს, ისე როგორც არაერთ გაუკეთეს. გახსოვთ რომელიმე შიმშილობა სადმე ამ წლების განმავლობაში. ფადიზმი იმდენად მაღალ დონეზე იყო, რომ არ ამგონია, რომ თქვენ შეკითხვაზე პასუხს გაძლევთ. არ ამგონია, რომ იყოს ამომრჩეველთა ის რაოდენობა, თქვათ, გაერთიანებული იმ პრინციპით, რომ ნაცმოძრაობას ამოუდგეს მხარში. ეს ამომრჩევლები და გარდა ამისა, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ბევრი ამომრჩეველი, ქართული ოცნების ამომრჩეველი, ვინც ჩათვალა, რომ გამარჯვება ჩვენ ხელთ არის, სხვადასხვა გარემოებების გამო არ მივიდა საარჩევნო უბნებში, ისინიც დაირაზმებიან. და ბატონო, სააკაშვილზეც მინდა გითხოთ, მაგრამ მანამდე მინდა საარჩევნების თემა მოვწურო და ერთ კითხვას დავსვა ამასთან დაკავშირებით. 53% რომელიც იყო ნუმიშერის დოკუმენტში, რომელიდანაც ქართულოცნება გავიდა, მაგრამ მაინც გასვლის მიუხედავად ოპოზიცია ამარჩევნებს რეფერენდუმად აფასებდა და იყო იმის მოლოდინი ოპოზიციაში, 53%-ს ვერ აიღებდა ქართულოცნება და ну изолебулс гахтида ქართულოცნებას ოპოზიცია დაენიშნა ვადანდელი არჩევნები. ამ შემთხვევაში რა ვითარება შეიძლება იყოს, როცა 53%-ზე მეტი აქვს უკვე ქართულოცნებას აღებული. მაინც მედი საუბარი იმაზე, რომ კი აიღო 53%-ზე მეტი. ნაცმოძრაობა არის კატალიზატორი საერთოდ აი ამ დესტრუქციული პროცესების. მე არ ვიცი თქვენი მაყურებელი როგორ შეაფასებს თქვათ ამ ჩემ გამონათქვამს, მაგალითად არალის იმასთან დაკავშირებით, რა შეიძლება ამის მიზეზი იყოს. ძალიან ემთხვევა ერთმანეთს, სულ არ ვიყო ქართული ოცნების წარმომადგენელი იმ ქვეყნის ინტერესი, რომელიც დღეს არის ოკუპირებული აქამერ და საკმაოდ დიდი ნაწილი შიდა ქართლის, ამდენი ადამიანის სისხლი ადევს ხელზე, იმათი ინტერესი დესტაბილიზაციისა ემთხვევა ნაცმოძრაობის ინტერესებს. რამდენჯერ ერთხელ უნდა დაემთხვას, რომ ბოლოს და ბოლოს ხალხმა გაიღვიძოს და ხოლო თავის სამრეკლოდან არ შეაფასოს სიტუაცია. მესმის, რომ სოციალური ეკონომიკური მდგომარეობა მნიშვნელოვან წილად განაპირობებს ადამიანის განწყობას ამა თუ იმ პარტიის მიმართ. ერე წარმოიდგინეთ, ეს ამდენი ტელევიზიები ერთად კიტევენ ყოველ დღე ყოველდღიურ 24 საათიან რეჟიმში და ავრცელებენ უშველებელი რაოდენობის არასწორ ინფორმაციას, ფეიკ ნიუსებს, რომ ეძახით ეხლა. რო ჩვენ აი უკაცრავად რო შესავალი გავაკეთე აი ამ თქვენს შეკითხვაზე პასუხის გასაცემად.
რეალურად რასაკვირველია, რაც მოძრაობა იმის მტკიცებას არ შეწყვეტს, რომ მათ გაემარჯვეს პაშპანდურიც ჰქონდათ ატეხილი და თითქოს მათ გამარჯვება წაართვეს. ყველა შეფასებით გამარჯვება მათ მხარეს არ არის, მაგრამ ამ რიგარეში არჩევნებზე კვლავ ექნებათ ლაპარაკი და კვლავ მისი უდიდებულესობა ხალხი საზოგადოება იქნება გადამწყვეტი ფაქტორი, ასე რომ ყველა დაფიქრდეს ნებისმიერი პარტიული ლიდერი სანამ განცხადებას გააკეთებს და სანამ ქვეყანას დაემუქრება არეულობით და დესტაბილიზაციით. რატომ გია არ შემიძლია რო არ კითხოთ მიხეილ სააგაშვილს დაკავშირებითაც და ჩვენ ნახეთ 1 ოქტომბერს მისი დადებული ვიდეოები და ასევე ქართული ოცნების წევრების კომენტარები რომ ის არ იმყოფებოდა საქართველოში, თუმცა საბოლოო ჯამში როგორც ირკვევა ის არათუ 1 ოქტომბერს 4 დღე იმყოფებოდა საქართველოში. რამდენად იყო ამაზე ინფორმაცია ქართული ოცნებისთვის ან სამართალდაცვა სტრუქტურებისთვის და რამდენად ელოდით თქვენ პირადად აი როგორც ერთი საქართველოს მოქალაქე რო გითხოთ, ელოდით თუ არა რომ სააკაშვილი მართლა ჩამოვიდოდა საქართველოში, იმიტომ რომ იყო მოლოდინი რომ ვერ გაბედავდა, ვერ ჩამოვიდოდა, რამდენად იყო ამის მოლოდინი? აა გულწრფელად გითხრათ, არსებობს ემოციური ნაწილი და არსებობს პროფესიონალური ნაწილი, რომელსაც თუ გვიყურებენ ექსპერტები იხვდებიან, რაზეთაც ვლაპარაკობ. რატო უნდა ცოდნოდა ხე პოლიტიკურ წარმომადგენელს რეალურია თუ არა ის კადრები, რომელსაც სააკაშვილი ავრცელებდა. ამ კადრებმა თავისი როლი ისედაც ითამაშა და გარკვეულ ადამიანებს გაუკეთა მობილიზება. სცენარი ესეთი იყო. გავრცელდებოდა კადრები და ორი მიმართულებით წარიმართებოდა პროპაგანდა, რომ ერთი პირველი რომ ქვეყანამ სახელმწიფომ არ იცოდა ამის თაობაზე და საზღვრები არის ფარღალალა, როგორც ჩემი ტყუიაველი ბები აიყო და მეორე არის ის, რომ ხალხის მობილიზაცია მოხდებოდა მაშინ, როცა საარჩევნო უბნები დაიხურებოდა, გამოაცხადებდნენ ისინი ეგრეთ წოდებული ეგზიტ პოლების შედეგებს, რომ რაც მოძრაობამ გაიმარჯვა და ამ დროს სააკაშვილი გამოჩნდებოდა. გასაკვირველია ამ პერიოდში რომ ცოდნოდა ამის თაობაზე ლაპარაკი, რომ ის ნამდვილად საქართველოშია და აბა ასაპირებთ ჟურნალისტების შეკითხვები ხალხის, რომ აბა რაშვებით და ეს საერთო ქაოსი თითქოს ეს პიროვნება არის რაღაც განმაპირობებელი პროცესების, იქნებოდა რეალურად რეალურ ცხოვრებაში გადაგვექცეოდა. ასე რომ არც ვიცოდით ჩვენ ვინც საჭიროა იმან იცოდა და არც უნდა გცოდნოდა. იყო სხვადასხვა განცხადებები, ხა მე ვთქვი, არსად არ მეთქვამს რომ ეს გამორიცხულია და ასე შემდეგ, ბევრს არ უთქვამს რომ გამორიცხულია, ბევრმა თქვა ესე, ბევრმა თქვა ისე, მაგრამ მთავარი თემა დარჩა ის, რომ ოპერაცია ჩატარდა მაღალ დონეზე, მისი ყველა ნაბიჯი კონტროლდებოდა და რასაკვირველია მისი ადგილსამყოფელიც წინასწარ თუ არა მერე გახდა ცნობილი, მოკლედ კონტროლის ქვეშიდან არ გასულა ეს ადამიანი. გვეკითხებია რატო იმ დღესვე არ დაიჭირეს. იმ დღესვე დაჭერაც სწორედ საკმაოდ ცუდ რეზონანს გამოიწვევდა, ჩერეს ერთი იქიდან გამომდინარე, რომ აუცილებელი იყო საერთოდ მისი მარშრუტის ქსების მიმართულებების ანალიზი, რასაკვირველია საჭირო იყო ისიც რომ არ ყოფილიყო რაღაცა ესეთი სპონტანური მოქმედებები, ვიღაცის გამოვარდნა, ვიღაცის დაკავების აუცილებლობა, რაღაც მცირე მიტინგები, თემები, რასაც ყოველთვის საუბრობდნენ. ხა ხო ახალს არაფერს არ ო 2014 წლიდან რევოლუციაზე საუბრობს სააკაშვილი და არავითარი არჩევნები. უბრალოდ ეხლაც მეორე ტურის წინ იგივე განცხადებას აკეთებს. რომ თვითონ აი იმაში წადით მეორე ტურზე. გაიმარჯვეთ და მერე განვახორციელოთ რევოლუციური პროცესი. თუ გამარჯვება უნდა არჩევნებში, ხდება ეს ხომ სოფლიოში ახალს ხო არაფერს ვამბობ. ვიღაცა გაიმარჯვებს, ვიღაცა წააგებს. ხო და აქ ეს გამარჯვება გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ქვეყანა აურიოთ. ჯერ ისე ხომ ვერ აურია ქვეყანა. არჩევნების წინ
არჩევნები ვერ გამოიყენა ამისთვის პირველი ტური. და ახლა მეორე ტური იმას ჩვენო. გავაკეთოთ ისეო, რომ ეს გამოვიყენოთ კვლავ არეულობისთვის და არა სახელმწიფოს დაწყნარებისთვის და დაიღალა უკვე ხალხიც. მაგრამ კი, როგორც ვიცით, სააკაშვილი საპატრიარქოში შიმშილობს და ეს რამდენად შეიძლება ცუდი იყოს ხელისუფლებისათვის გულისხმობ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესებას. სააკაშვილის ციხეში ყოფნა უფრო მეტი ტვირთი ხო არ არის ხელისუფლებისთვის, ვიდრე მისი დაუშვათ იგივე უკრაინაში ან სხვა ქვეყანაში ყოფნა. საერთოდ არ ვიცი, ჩვენ ერს არ ახასიათებს მარტო ხა სხვა ერებიც არიან, მობიერები, ლოიალურები, მაგრამ ჩვენ განსაკუთრებით განვიცდით, რომ ადამიანი ცუდ მდგომარეობაშია, მაგრამ მოვიგონოთ ხო რამდენი პატიმარი არის ეხლა. ხო, გაცილებით ნაკლებია ვიდრე მის დროს. მაგრამ რატო ახლა წარმოიდგინეთ, ვიღაცამ დაიწყო შიმშილობა იმისთვის განთავისუფლების მოთხოვნით ამ დროს მძიმე დანაშაული ჰქონდა ჩატარებული. და სააკაშვილს ნებისმიერ მძიმე დანაშაულზე, რომელიც ეხლა ზის და იხდის სასჯელს, შეიძლება ყველაზე არა, მაგრამ ძალიან ბევრზე უფრო მეტი დანაშაული აქვს ჩადენილი. და არა მხოლოდ ის, რაც სასამართლო ამოუტანა დადგენილებები, მათ შორის სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებაც არის მოგაგონებით. ესე არ არის მარტო, რომ ქართულმა საზოგადოებამ თავიმან სასამართლომ და იქ არის რაღაც საკამათო სასამართლო ისე კუთვნის და როგორც სასამართლოზე ცალკე შეგვიძლია ვილაპარაკოთ. მისი სასამართლოა ჩამოყალიბებული, რომელსაც თვითონ იყენებდა. დღეს ჩვენი სასამართლო არის პირველ 20-ში მსოფლიოში თავისი მაჩვენებლებით და საერთოდ გამამტყუნებელი განაჩენების თემა ავიღოთ და ნებისმიერი სხვა პარამეტრი. ნორმალური სასამართლოა 20-შია კიდევ ერთხელ გეუბნები მსოფლიოში. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებები ეხება სადიცს, რომელიც ჩაიდინა. რამდენი საკითხია, რომ არ არის მისჯილი და გასამართლებული. კიდე მეც გეტყვით. მისი დანაშაული მდგომარეობს კიდე იმაში, რომ არა მარტო სადისტურად მოეპყრო კონკრეტულ ხალხს, დაჩა და რაღაცა და დახოცა და იმ დენმა დაარტყა 8 ოქტომბერს და 6 მაისს. კუჩაში დახოცეს ბიჭები და ავლაბარში აჭარელი ბიჭებს აბსოლუტურად გაუგებარი ოპერაცია ჩაატარეს და მას სიცოცხლის გამო ასამბლეს კონტროლკებით უკაცრავად აერთვის. დღეს ეს კაცი ზის ციხეში და შიმშილობს. ხა მე გარვესტი ყველების მიერ ჩვენთაგან ხე არა ვართ სიცოცხლის წელები და მაგრამ გადახედეთ ამ მის წარსულს. და მეორე საერთი ხლა აკადემიურად რო შევაფასოთ, არსებობს რეჟიმი, არსებობს რეგლამენტი, როგორ უნდა მოიქცე მაშინ, როცა პატიმარი შიმშილობს. და სანამ დაგემშვიდობებით, მინდა კიდე ერთი კითხვა დაგისვათ. გუშინ ერთ-ერთ ტელევიზიის ეთერში ისაუბრა ყოფილმა პრეზიდენტმა გიორგი მარგულიაშვილმა იგივე სააკაშვილთან დაკავშირებით და მან აღნიშნა, რომ ქართულ ოცნებას არ აქვს მორალური უფლება სააკაშვილი გაასამართლოს. მიუხედავად ამისა, არის ის თუ არა დამნაშავე ამ სასამართლოს, ამ ხელისუფლების პირობებში არ აქვს ამის მორალური უფლება. რას გულისხმობდა, ხო არ გულისხმობდა იმას, რომ თუნდაც იგივე მურუსიძე, რომელიც სააკაშვილის ხელისუფლების დროსაც იყო მოსამართლე, ეხლაც იგივე არის. და მან ასევე აღნიშნა, რომ რამდენიმე ბრალი, რასაც მე ვიცნობო, მაში ფაქტობრივად არ უნდა ჰქონდეს სააკაშვილის წაყენებული ბრალი, ალბათ გულისხმობდა იგივე პიჯაკების საკითხს. ამას როგორ შეფასებდით ყოფილი პრეზიდენტის განცხადებას? არასერიოზული კაცია საერთოდ მარგველაშვილი და პიჯაკების საქმე, მაშინ პოტოქსების საქმე დავარქვა. პოტოქსებშიც ფული აქვს დახარჯული და პიჯაკებშიც ფული აქვს დახარჯული. ამაზე არავინ არ ედავებ. ამაზე როგორ არ ედავებია, მთლიანობაში ეს აჭარბებს რა, ეს რამოდენი 10 მილიონამდეა დახარჯული, ისე რომ არ უნდა დახარჯულიყო თავის პირადი იმისთვის. და ყველაფერი რომ ამოუყაროთ, ალბათ უფრო მეტი იქნება კიდე დახარჯული. ბოტოქსებს იმიტომ ამაფრო წავიდა და ბოტოქსები გაიკეთა. გასაგებია, ნუ რაღაც არის პრეზიდენტი ახლა, იქ ვიღაცა იუშენკო ყავდა სტუმრად და იქ საპოლე უყიდეს, ესეს დათვლილია სიაშია. გამოარჩიეს ისეთი საკითხები, რომელიც ეხება ორ პიჯაკს მაგალითად, რომელიც თვითონმა შეეძლო ეყიდა. მაგრამ იქ არის კიდე შვილის განათლებაზე გაწეული ხარჯი და ბევრი სხვა ხარჯები, რომელიც არ უნდა დაეხარჯა. ჯერ ესე.
მეორეც ერთი აბერტი ეგ მარგველაშვილი ეცემათ ისე და დაენგრიათ ყველა სახელმწიფოზე ჩაეტეხათ როგორც ერთ-ერთ დეპუტატს გაუკეთეს. აბა მოეკლათ მისი ოჯახის წევრი როგორც სერგო თეთრაძე მოკლეს და აბა კიდევ ის გერგლიანის ყოფილიყო მისი ოჯახის წევრი როგორი ლაპარაკებდა აწამეს ხალხი და სააკაშვილმა აიღო და ზექიდან ჯერ სასათბურემ ის შეუქნა მერე კანონი მიიღო. ეს კანონი ურუსიძეს დაუდეს. ამაზე კი არ ხვირ ლაპარაკობს. კანონი მიიღო მთელმა პარლამენტმა და დაუდეს მორუსიძეს როგორც მოსამართლეს, ხა მორუსიძეს ადვოკატი კი არ ალაპე აქ. დაუდეს როგორც შესასრულებელი ინსტრუქცია. მას უნდა აეღო, გაეხადა მოსამართლის მანტია, გადაეგდო ეგინებინა იქაურობა და წამოსულიყო თავის პოსტიდან არ ქნა ეგ. კი ბატონო. კიდე სხვა საქმეები შეიძლება ამოვიღოთ იმ პერიოდის სასამართლოში და გადამახდო მორუსიძესთვის. მაგრამ იყო ალტერნატივა, არ უნდა რევოლუციურად შევარდნილიყავი სასამართლოში და იქაურის ლეწვა დაგეწყო და მერე შენი ხალხი მოგეყვანა, როგორც სააკაშვილმა გააკეთა, ან როდესაც 2015-ში, როცა უკვე შეიცვალა უზენაეს სასამართლოს შემადგენლობა, წავიდა ძველი, მოვიდა ახალი, უკვე მაშინ გაასამართლეს სააკაშვილი და მაშინ გახდა სასამართლო და ორუსიძე ცუდი თორე. იქამდე ელოდებოდნენ, რომ სასამართლოს მეშვეობით კიდე არჩევნების გადატრიალებას მოახდენდნენ საქართველოში. სწორი გადაწყვეტილება მიიღო მაშინ ქართული ოცნების ხელისუფლებამ. სიტუაცია ბალანსი შეინარჩუნა, რომ ქვეყანა არ დაზიანებულიყო. თორე გაყრიდი ყველას და მოიყვანდი შენ ხალხს. მაგის გაკეთება შეიძლებოდა რასაკურველია, მაგრამ მაშინ ძალიან ძიმე დარტყმებს მივიღებდით. და პრეზიდენტი სააკაშვილი იყო, ადგილობრივი მმართველობა სააკაშვილი იყო, ბანკი სააკაშვილი იყო და კონსტიტუციური სასამართლო სააკაშვილი იყო და სულყალგან სააკაშვილი იყო გასო თქვენ кайხანი კიდე ხო არჩევნების გამარჯვების მერე. ასე რომ ეს მარგველაშვილი ამ ანალიზს რო არაკეთებს და ასეთ განცხადებებს რო აფრიალებს, ეს მის არასერიოზულობაზე მეტყველებს. არასერიოზულ და რაღაცა აი კიდე რაღაც ელემენტები არის ადამიანობის და კაცობის თუნდაც უკაცრავად აი ესეთი თემით რო შემოვდივარ ამ აკადემიურ გადაცემაში, მაგრამ არის იქ ელემენტები რომელიც არ ეკადრება. და ბატონო გიორგი, ხო არ უნდა ველოდეთ კიდევ სააკაშვილისთვის დამატებას მუხლების, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრმა ეს განაცხადა შეიძლება დაემატოს. პრემიერ-მინისტრმა განაცხადა შეიძლება დაემატოს ასეში. პრემიერ-მინისტრს და მე და ყველას არ არის ჩვენ კომპეტენციაში. რა უნდა დაემატოს და რა უნდა მოაკვდეს, მაგრამ თუკი რასაკვირველია თემები წამოვიდა როგორ დაარღვია საზღვარი, თუკი კანონებს გადაუხვია კიდე დამატებით, რომელიც რაღაც პატიმრის უფლება მოსილებებს აჭარბებს ან რაღაც თემებში ჩაერთო ისეთში, რომელთაც კანონს დაუპირისპირდება, რასაკვირველია კანონის დაუპირისპირდება. ვერც პრემიერი და ვერც პარლამენტი და ვერც პარტია ვერ გადაწყვეტს ვერც ერთი რა გადაწყვეტს დაემატება თუ არ დაემატება მას სასჯელი, მისი საქციელი, მისი ქმედება და ეხლა მიმდინარე საქმეები კიდევ გასაკურველია, მნიშვნელოვანია, რომელიც ჯერ არ დამთავრებული, ჯერ კიდევ პროცესი მიმდინარეობს გარკვეულ საკითხებს. გარკვეულ საკითხებზე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ მიმდინარეობს პროცესი და მე არ ვიცი ახლა როგორ მიიღებს ამას თქვენი მაყურებელი თუ მსმენელი. უდიდესი დანაშაული აქვს ჩადენილი ქვეყნის წინაშე. გადამარტო იმიტომ თქო, როგორც დავიწყე მაშინ. ადამიანების მიმართ აქვს სადისტური ქმედებები ჩადენილი. არამედ ამ სადისტური ქმედებების ჩამდენთა არმია შექმნა. იმ ახალგაზრდა კაცებისაგან და ქალებისგანაც, რომლებიც შეიძლება ცხოვრებაში სხვა პიროვნებებმა ჩამოყალიბებულიყვნენ და სხვა განვითარება ქონოდა მათ ენერგიას. ბოროტების იმაში ფერხულში ჩააბა, ბოროტების გეგმას დაუქვემდებარა და ქვეყნის და კონკრეტული ადამიანების დასადგმად გამოიყენა. ხალხი, რომლებსაც იმ პერიოდში არ ქონდა რაღაც პოზიცია ჩამოყალიბებული, მაგრამ აი ამ ხელისუფლების შარმა, მოხიბლა, რაღაც ძალაუფლების ეიფორიაში ჩავარდნენ და აყვნენ იმ
მარტო სადისტურ რეჟიმს, რომელიც ჩამოყალიბებული ჰქონდა სააკაშვილს. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი გადაცემა შეთუმრობისათვის. ყოველთვის საინტერესოა თქვენთან საუბარი და თქვენი შეფასებები. დაგემშვიდობები და გისურვებთ წარმატებას. მადლობა. დიდი მადლობა, კარგად ზრუნავთ. კარგად ზრუნავთ. გადაცემის პირველი ნაწილი სტუმარი იყო საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი ვოლსკი. გადაცემის მეორე ნაწილი სტუმარია პროფესორი გიორგი ფხაკაძე. მოგესალმებით ბატონო გიორგი და მადლობა გადაცემის შეთუმრობისათვის. ბატონო გიორგი, მოკლედ ბევრჯერ გქონია თქვენთან კომუნიკაცია, თქვენი ჩართვა და საინტერესო იქნება ახლა უკვე რაც საქართველოში ხართ ჩამოსული, უკვე როგორ შეაფასებთ რა მდგომარეობაა COVID-ის ხრივ საქართველოში? მოგესალმებით, რაც ხდება საქართველოში, ეს ნამდვილად იმით აღწერილი ამბობი არის პრაქტიკულად ჩვენ ჩრდილოეთ მეზობელთან რუსეთში თქვენ ალბათ იცით რა ხდება იქ უკვე ოფიციალურად ამ დიქტატურულ ქვეყანაშიც კი გამოაცხადეს რომ კატასტროფული მდგომარეობა არის რუსეთში ვინაიდან სამწუხაროდ კიდევ ერთხელ სამწუხაროდ რუსული ვაქცინა ვერ იმუშავა ისე როგორც უნდა იმუშავა კონტროლი ვერ იყო მიღებული ისე როგორც იყო საჭირო და შედეგი არის სახეზე საქართველოს ზუსტად იგივე ნაბიჯებით ჩვენთან არის ძირითადად გავრცელებული ეს დაბალ ეფექტური ვაქცინები ვაქცინაციის გეგმა შეჩერებულია პრაქტიკულად წინასაარჩევნო ბატალიები მიმდინარეობს და არანაირ ლაპარაკობს ჩვენთან ვაქცინებზე ძირითადად ლაპარაკობენ პოლიტიკურ რაღაც გარიგებებზე როცა პრაქტიკულად ქვეყანა ნადგურდება თვალების წინ შესაძლებელია დღეს ეს ისე არ ჩანს მაგრამ ჩვენ ამას დავინახავთ ზამთრის შუა რიცხვებში ვაქცინაციაზე ახსენეთ თქვენ ვაქცინაცია და იყო რაღაცა პერიოდი თითქოს ბუმივით ვაქცინაციის ნახეთ სოციალურ ქსელებში გამოფენილი აცრის ფურცლები რაც ბოლო პერიოდში ალბათ სამწუხაროდ აღარ გვინახია რატომ მოიკლო ვაქცინაცია? იმიტომ რომ ვაქცინაცია იყო დაგეგმილი არაპროფესიონალების მიერ. მართვა პროცესის იყო არაპროფესიონალების და ალბათ ჩანს რომ ალბათ კორუმპირებული ადამიანებსაც კი, იმიტომ რომ ბევრი ინტერესები ჰქონდათ და ნამდვილად არავინ არ ფიქრობდა უშუალოდ ადამიანზე. ადამიანზე ყველამ არ ფიქრობს ამ ქვეყანაში. ვაღიარებ სიმართლე ვთქვათ რა, ყველა ფიქრობს თავის კამზე, მაგიდაზე, ფულზე და რაღაც ისულელებს, მაგრამ ადამიანზე, მოქალაქეზე არავინ არ ფიქრობს. ეს არის ფაქტი და თავს მომოვიტყუოთ და ეს არის ზუსტად შედეგი. შედეგი არის ის, რომ არაერთი კვლევა აჩვენა, რომ დაახლოებით 30-40% მოსახლეობა, საქართველოს მოსახლეობა, რომელიც ცხოვრობს საქართველოში, მათ უნდათ რომ აიცრა. ეს არაერთ კვლევაში იყო და პრაქტიკულად ვაქცინაციის პროცესი როცა დაიწყო, ნუ ახლა ზოგი ადამიანი ელემენტად გადაიტანა ვირუსი, მაგრამ ვისაც უნდათ ასრა, ესენი ყველა აიცრა. სამწუხაროდ, ახლა ჩვენ და ქვეყანაში არის ის 60% მოსახლეობის, რომელიც კატეგორიულად ეწინააღმდეგება ვაქცინაციას. ეწინააღმდეგება არ უნდათ ვაქცინაცია. და ამასთან მიმართებაში არაფერი არ არის გაკეთებული ის რაც უნდა გაკეთებული. ყველა ეს გეგმები რომ მაგალითად ეს ლატარია ციდის სისულელე. იმიტომ რომ კონცეფცია საინტერესოა, მაგრამ აღსრულება ნუსულელურია, ეს არაპროფესიონალური. მე მეორე მომენტი რომ შევთავაზეს რომ აი 20 ლარს მიცემთ ექიმს თუ ექთანს, ვინც მოიყვანს ვიღაცა ვაქცინას. ნუ შეიძლება ეს არაეთიკური არის. ეს მოდი ასე თქვა არაპროფესიონალების არ ვიცი ვის მოვიდა რომელ ჭკუინ თავშილის და რაღაცა აბარო აი რომელ აი საერთ მოაზროვნე ადამიანს მოვიდა და თავში რომ ექიმს წახალისება მიცე 20 ლარი თან იმ 20 ლარის შეღება იქაც ფულს ეხავენ ასე 8 ლარიო პირველია დოზაო მეორე 8 ლარიო მეორე დოზაო და 4 ლარი კიდე ადმინისტრაციულ ხარჯზე ამაშიც ფულის გაკეთება ნუ არ შე როდესაც ხო დაამთავრეს სამ ქვეყანაში ფულის კეთება ყველაფერში ну амазენი არის ჩემთვის და და ყველაზე амазენი რა არის იცით რომ დღეს და არა წინა კვირასაც და მომავალ კვირასაც 40 ადამიანის გარდაცვალება ეს უკვე არც ტრაგედია არის არც პრობლემა არის და საზოგადოება იღებს ამას როგორც არაფერს როგორც ნორმას რომ 40 ადამიანი 40 ოჯახში ყოველი დღე შემოდის ტრაგედია და ეს არის ნორმა ჩემთვის ეს არის მიუღებელი, ჩემთვის ეს არის გაუგებარი და მე ვერ გავიგე ჩვენ საიტმენ მინდა და ეს არის კიდევ ერთი მიზეზი თუ რა მდგომარეობაში ვართ ახლა და რა მდგომარეობაში ჩვენ ვქნები შუა ზამთარს.
აი ამაზე თუნდა მეკითხა, წეგანაც ვახსენე, ნუ ბუმი იყო ვაქცინაციის და იყო გარდა ვაქცინაციის ბუმისა აგვისტოს თვეში და სადღაც სექტემბრის დასაწყისშიც ყოველდღიურად ითვლიდნენ ადამიანები ინფიცირებულთა რაოდენობას და გარდაცვლილთა რაოდენობას, როგორც თქვენ ახსენეთ, ხა 40 ადამიანი. აი დღეს მაგალითად არის 2854 შემთხვევა და 29 გარდაცვალება და ფაქტიოდ უკვე აღარავინ აღარ ლაპარაკობს, აღარავინ აღარ ითვლის. რატომ მოხდა ეს? ანუ შევეჩვიეთ კორონასთან ერთად ცხოვრებას თუ რა არის ამის მიზეზი? კი, ჩვენ კი არ შევეჩვიეთ, ჩვენ შეგვაჩვიეს. ჩვენ შეგვაჩვიეს სიკვდილს, ჩვენ შეგვაჩვიეს არაპროფესიონალიზმს, ჩვენ შეგვაჩვიეს ნეპოტიზმს, ჩვენ შეგვაჩვიეს კორუფციას. მეტი არაფერი. აი ეს არის პასუხი ჩემ კითხვას, იმიტომ რომ რა ხდება, ეცე კოვიდი პრობლემა უკვე აღარ არის დასავლეთში. ევროპაში, ევროპა არის აცილი დაახლოებით 87% ორი დოზით, რა თქმა უნდა, ეფექტური ვაქცინით. ანუ ელემენტარული მომენტი არის 21 საუკუნეში შენ როიცი რომ შენ გამოსავალი გაქფული და არ მიზნირება მიდის წინ და შენ გაქვს საშუალება შემოტანი კარგი ეფექტური ვაქცინა, რატო შენ მოგაქვს მაგავე ვაქცინა ბოდიში ამ სიტყვისათვის რა. რატო აი გამაგებინეთ, რატო როცა არის კარგი ჩვენი მეზობელი თურქეთიც კი ჩინური ვაქცინებიდან გადავიდა უკვე ფაიზერზე და პრაქტიკულად ყველა იცრება ფაიზერს, ყველას აქვს უკვე პრაქტიკულად უკვე 15 მილიონი ადამიანი გაიკეთა ბუსტერი. ანუ აი ეს რაღაცა ხო ეს არაპროფესიონალიზმი კლავს და ღუპავს ჩვენ ქვეყანას. მეტი არაფერი და ისიც კი რომ გიორგი ფხაკაძე პირველი იყო როცა ამბობდა რომელი ტალღა მოვიდოდა, რომელი ტალღა დამთავრდებოდა, გიორგი ფხაკაძე პირველი ამბობდა რომ იქნება პოსკოვიდი, რომ გეუბნებოდით რომ ბუსტერია საჭირო, ვინ მოგისმინა? აი თავის წრეში ეგრეთ წოდებული ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ საქართველოში გიორგი ფხაკაძის გარდა არც ერთი ექსპერტი არ არის ამ სფეროში. ახლა მე ხა კარდიოლოგი არა ვარ და რეანიმატოლოგი არა ვარ და ამაში მე პრეტენზიაც არ ამა. ჩემ სფეროში ვარ ერთადერთი საქართველოში ექსპერტი და დავიღალე. ჩემი თუ არჯერად გადაახდოთ ორი წლის უკან თქვენ სხვადასხვა თქვენთანაც არა ერთხელ რაც მე ვთქვი, ნახე, ერთხელ იყო შეცდომა? ერთხელ მაინც მოხდა ის რაც მე ვთქვი, ის არ მოხდა და აი რატო ვართ აი ჯინზე რო აი მან და მაინც გავაკეთოთ, ანუ მე როცა ვამბობ რა ხალხო ეს იქნება, უნდა მოვემზადო და ყველაფერი გავაკეთოთ, რომ არ მოხდეს. და ამ ქვეყანაში კი არ მოხდეს, პირებს ისე აკეთებ, რომ მე უფრო ადრე მოდის. ჩვენი ყველა ტალღები უფრო ნადრევი მოსულები, ვიდრე უნდა მოსულიყო და უფრო ძლიერები არის, ვიდრე ყველა მეცნიერების მიერ და ყველა სტატისტიკური და მათემატიკური გათვლების მიხედვით უფრო ძლიერი აფეთქებები არის, იმიტომ რომ არაგონიბრული, არა პროფესიონალური და ძალიან დიდი რაღაც გაუგებარი გადაწყვეტილებები არის მიღებული ქვეყანაში. ახლა როგორ შეიძლება დღეს შენ გახსნა კლუბები? აი მომკალი და ვერ გავიგე, ძალიან დიდი ბოდიში მაპატე, ვიცი რომ ყველა დაიღალა. მაგრამ შენ თუ არიცრები და შენ კიდე კლუბში წახვიდე ბოდიში, მაგრამ ეს არ არის გამოსავალი. და ასევე ელემენტარული მომენტია ჩვენ ექიმებისთვის პრეტენზია გვაქვს ძალიან ბევრი, მაგრამ ვინმე მიხედა ექიმებს? ექიმები არიან მიგდებულები კერძო სამავთყოფოში და საქართველოს 80% კერძო სამავთყოფოები არიან და არავინ არ ფიქრობს ექიმების უწყვეტ სამეცნიერო განათლებაზე, არავინ არ ფიქრობს კომუნიკაცია ექიმებთან, მარტო ვითხოვთ და კომპანიები ითხოვენ, ანუ პაციენტები ითხოვენ ექიმებისგან და კომპანიები ითხოვენ ფულს ექნებისგან და ექიმებისგან და თვითონ ექიმებს და ექნებს სხვადასხვა ძალიან დაბალი ხარფასებია. ძალიან დაბალი შემოსავალი, არავინ არ ფიქრობს მაგათ განვითარებაზე და ჩვენ ასეთ წრეში ვთრიალობ და ეს არის აი ხო გორი ისე უკვე დავიღალე და ამ ბოლო 10 დღის განმავლობაში რაც მე დავინახე საქართველოში ბევრი რაღაცა იყო ელემენტარული ამაზენი, ბევრი რამე იყო აი გულის გასახეთკი და ბევრი რაღაცა ელემენტარულად, ნუ აი რაღაცა რო თქვა მაშინ ცუდი სიტყვა უნდა მივაყოლოთ და თქვენ ალბათ ძალიან კარგად ისწრო მე ცუდი სიტყვების ლაპარაკი არ მეხერხებ. ეხლა ეს უნდა მეკითხა ზუსტად თქვენთვის, რაც თქვენ საქართველოში ხართ ჩამოსული, ნუ რამდენიმე ქალაქში იყავით კენ სოციალური ქსელებიდან ხედავთ ამას და როგორ ხდება დაცვა რეგულაციების, იმიტომ რომ ფაქტიურად ყველა რეგულაცია რაც იყო შეიძლება ითქვას რომ მოხსნილია, ნუ გარდა რამდენიმე დიდი შეკრებებისა და ასე შემდეგ, როგორ ხდება ადამიანებს ხდება რეგულაციების დაცვა, თუნდაც იგივე ქუჩაში პირბადეები და ასე შემდეგ? საქართველოში კოვიდი არ არის, ეს არის ჩემი დასკვნა, გარდა ადამიანებს რომ შეხედოს ვერც იფიქებ რომ კოვიდი არის, ამ თემ სოფლიოში კოვიდი, საქართველოს კოვიდი არ არის გამიგეთ. აი ეს არის თელი უბედურება, ქვეყანაში რეალურად არის 20% აცრილი და ისი გამ 20% და მარტო 10% აცრილი, იმიტომ რომ ჩინური ვაქცინით ვაქცინირებული ადამიანი ის არ არის ვაქცინირებული. შეიგნეთ ადამიანებო, ვინც ახართ აცრილები ჩინური ვაქცინით, თქვენ არ ახართ
ვაქცინირებული თქვენ ხართ დასული მარტო ორი თვე ორი თვის მერე თქვენ აღარ ახართ ვაქცინირებულები ერთადერთი საშუალება სამწუხაროდ ვამბობ კიდევ ერთხელ სოფლიოში არის BioNTech Pfizer-ის ვაქცინა და ნუ გამოვიგონებ გორბს და ტყვილა თავს ნუ ვიტყუდეთ არის ვაქცინა არის სამალი და ერთი რამე უნდა დავუმატო ძალიან ბევრი საუბარი საქართველოსში არის აი საბოლდებულო ვაქცინაციაზე ალბათ თქვენ გაგიგეთ და ჩემი პოზიცია მასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ უნდა დავაფიქსირო ვაქცინა არ შეიძლება იყოს საბოლდებულო თუ ის ვაქცინა არ გაიარო მკაცრი მარეგულირების თანხმობა სოფლიოში მხოლოდ ერთადერთი ვაქცინა ეს არის Pfizer BioNTech-ი მიიღო სრული ავტორიზაცია ანუ ეს არის აბსოლუტურად უსაფრთხო ვაქცინა და კიდე აქ მინდა დავუმატო 16 წლიდან 16 წლიდან Pfizer-ის ვაქცინის აი მაგალითად მანდატორი რო გააკეთო მე პრობლემა არ მაქვს მაგრამ სხვა ვაქცინთა მიმართებაში ვინმე რო გაბედო საქართველოსში თქვას რომ მაგალითად ჩინური ვაქცინა გახდეს საბალდებულო მე პირველი ვიქნები გიორგი ფხაკაძე ვინც უჩივლი თავობას აი ამაში საქმე რო ამ ქვეყანაში ყველაფერი უკუღმათ ვაკეთებთ გამიგეთ პროფესიონალები არ არიან არც ერთ სფეროში ბათუმში შეხედეთ რა ხდება ესე იგი ეხლა კიდე ვერც კი წარმომიდგენია რა ხდება რა ტრაგედია დატრიალდა ამიტომ პროფესიონალიზმი არც არ არის ჩემს სახლის გვერდზე რა თქმა შეწახლა ქალაქის ეჭურ რა სართულიანი корпуს აშენებ რა ვაქცინაციაზე საუბარი როცა შენ არ ფიქრობ არავიზე მარტო ფიქრობ შენ ჯიბეზე არა პროფესიონალიზმი და კორუფცია აი ეს არის უბედურება და გამოსავალი ერთადერთი არის თვითონ მოქალაქე უნდა მიხედოს თავის თავს აი ესე ფაიზერით გამოიყენეთ სამეცნიერო პირბადე და მაქსიმალურად დაიცავთ დისტანცია. იმიტომ რომ თავრობა და ეს ხელისუფლება თქვენ პრაქტიკულად მიგაგდოთ აი კუთხეში და გითხათ რომ რაც გინდა ის გიკეთე და გიორგი ფხაკაძე კი არ გვენა, მაგრამ თავრობა გეუბნებათ. თავში ხვა გიხრია და გინდა მტყარში და გინდა რიონში ჩახდეთ. ამას გიორგი ფხაკაძე კი არ გეუბნებათ, ამას გეუბნებათ თავრობა, იმიტომ რომ პრაქტიკულად რასაც მივხედავ გარეთ ეს არის რასაც პირდაპირ თვარში ხდება. კი ბატონო, და კი ბატონო, და კიდევ ერთი კითხვა მაქვს ამ Pfizer-თან დაკავშირებით. არიან ადამიანებიაც, ნუ მათ შორის მეც ვარ ორი დოზით Pfizer-თან ცრილი. ამ შემთხვევაში booster დოზა რამდენ ხანში უნდა გაკეთდეს დაუშვათ პირველი და მეორე აცრიდან და რამდენი ხნით არიან უფრო სწორად დაცულები თუნდაც booster დოზის შემდეგ ეს ადამიანები? გეტყვით, ძალიან კარგი შეკითხვა, დიდი მადლობა. ბევრი ადამიანს აინტერესებს შეკითხვა, გვახსოვდეს. Pfizer-ის ვაქცინა კარგავს ყოველ თვეს 2.5% თავის ეფექტურობას. ანუ ეს ნიშნავს, რომ 6 თვეში ჯეთის თუ თქვენ ხართ დაახლოებით როგორც მე ვარ 55 წლის, მე გავიკეთე Pfizer-ის ვაქცინა ორჯერ ვაქცინირებული და ეს ნიშნავს იმას, რომ მე ვარ დაცული დაახლოებით 80%-ში. აი 80% გიორგი ფხაკაძე არის დაცული, მაგრამ 20% მაინც დაცულია შეიძლება დაემართოს COVID. მართლა დაემართება ნაკლები სიკვდილობა და ასე შემდეგ ასე შემდეგ. მოკლედ 80% დაცულა, მაგრამ ყოველი თვე მე ვკარგავ 2.5%. ან პრაქტიკულად 4 თვეში მე ვკარგავ 10%. ანუ 4 თვეში ეს უკვე არა 80, არამედ 70%-ია. შესაბამისად, რეკომენდირებული არის ყველა მოქალაქისათვის 16 წლის ზევით, რომ booster დოზა გაკეთდეს 6 თვის შემდეგ მეორე დოზიდან. ეს არის ყველა ჩვეულებრივი მოქალაქე, რომელიც არის მოდი ასე ვთქვა 60 წელზე ქვემო, თუმცა არ აქვს ქრონიკული დაავადება და ნუ აი ჩვეულებრივად ვთქვა მოქალაქე, რომელიც არაფერი დიდი პრობლემა, პატარა პრობლემა ყოველას გვაქვს, მაგრამ აი დიდი პრობლემა არ აქვს, მაგრამ იმ ადამიანებს, ვისაც აქვს ქრონიკული პრობლემები, იმ ადამიანებს, ვისაც აქვს მაგალითად დიაბეტი, გულის პრობლემები, იმუნური სისტემა არის ძალიან დაქვეითებული, რეკომენდაცია უკვე ევროკავშირის წამლის სააგენტო გამოუშვა რამოდენიმე კვირის უკან თქვა რომ მესამე დოზა უნდა გაკეთდეს მეორე დოზიდან 28 დღეში. შავ აი თეთრზე შავა წერია. რატომ? იმიტომ რომ იმუნური სისტემა შეიძლება ვერ მიიღოს კარგად ეს ვაქცინა და ჯობია ადამიანს მიიღოს მესამე დოზა, რომ უფრო დაცული იყოს. ეს არის და ეს. და ბატონო გიორგი, კიდევ ერთი კითხვა, რაც საინტერესოა, ჩვენ ნახეთ თქვენი ერთ-ერთი განცხადება ნოემბერი იქნება მძიმე. რამდენად იქნება ნოემბერი მძიმე და რა გამოიწვევს ამას? ეს იქნება მარტო კოვიდი თუ სხვა ვირუსებიც და ნუ ჯამში ტვინდემია, რომელიც ახალი ტერმინი გაჩნდა, ასე ვთქვათ.
ხო აი ვინც ეს ტვინდემია გამოიგონა ამ ტვინდემის ადამიანი ის ჯობია პენსიაზე წავიდეს, იმიტომ რომ გადარია ხალხი თავისი არაპროფესიონალიზმის და ვერ მართავს ამ ქვეყანას. კიდევ ვთქვა, პოლიტიკოსებთან მე ურთიერთობა არ მაქვს, იმიტომ რომ პოლიტიკოსი ადამიანი, როცა მე არა ვარ პოლიტიკოსი, მე ვარ ექიმი, ვარ აკადემიური ადამიანი, პროფესორი და მე აი ეს პოლიტიკოსებთან ის რას თამაშობენ და როგორა მოდი ასე ვთქვა, აბოლებენ მოსახლეობას პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით. მაგათ გონიათ რომ რაღაცას იტყვიან და ამითი გაძრობიან. ვერ გაძრობიან საბოლოო ჯამში, მაგათ ყველას მოუწევთ პასუხის გაცემა ის რაც ჩაიდინეს. მარტო ამ არჩევნების შედეგად რაც ჩატარდა 2000 საქართველოს მოქალაქე გარდაიცვალა. ვინ იქნება პასუხისმგებელი ამაზე მე იმედიათ რომ დადგება ქვეყანაში ამაზე პასუხს გადავახდებინეთ იმ ადამიანს ვის ამაზე პასუხისმგებელი. რაც შეეხება ნოემბერს, ნოემბერში დაიწყება აფეთქება ძირითადად საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც არიან აცრილები ჩინური ვაქცინებით. ვინაიდან მათი ეფექტურობა იქნება დავარდნილი, ისინი უკვე აღარ არიან დაცულები და ძირითადად ისინი ფიქრობენ ისინი დაცულები არიან, მაგრამ დაცულები არ არიან. აი მე ვაქცინირებული ვარ, მაგრამ პრაქტიკულად ორ თვეში ნახევარში გადის, ნუ მაქსიმუმ სამ თვეში გადის ეფექტურობა ამ ვაქცინის და ისინი არავაქცინირებულები არიან და პირველი აფეთქება იქნება ამ მოქალაქეებში. და მეორე ტალღა აი ამ ვთქვათ ესე ორი ნაწილით იქნება, ეს ჯერ იქნება ნოემბერი იქნება ესე ვთქვათ ჩინური ვაქცინებით ვაქცინირებულებში იქნება აფეთქება და მეორე უკვე დეკემბრის ბოლოს იანვარში უკვე იქნება ზოგადად საქართველოში მეხუთე ტალღა. მეხუთე ტალღა როგორც გიორგი ფხაკაძე თქვა იქნება იანვარში, იქნება იანვარში. ბატონ გიორგი, ადამიანები რომლებაც გადაიტანეს COVID-ი, ისინი ფიქრობენ, რომ მათ აღარ სჭირდებათ არანაირ ვაქცინთაც რა და მათ აქვთ უკვე იმუნიტეტი. ამ ადამიანებს რა შეიძლება რომ უთხრათ? ამ ადამიანებს უთხრათ, რომ დროზე აიცრან, ვინაიდან ბუნებრივი იმუნიტეტი ანუ გადატანით, ეს არ არის გარანტია და სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვამბობ, უმრავლეს შემთხვევაში დაახლოებით 95%-ში ადამიანს დაცულობა არის 3-დან 6 თვემდე, ნუ გააჩნია ადამიანს და ბუნებას. არიან უიშვიათესი ადამიანები, აი მილიონში რამოდენმე ადამიანი, რომელსაც იმუნიტეტი უკვე წელიწადში შეიძლება 2 წელიწადი ქონდეს, მაგრამ ეს არის მილიონში 1-2 ადამიანი, მაგრამ უმრავლესობას სამწუხაროდ იმუნიტეტი დიდხანს არ შეიძლება და სხვა და შორის უკვე დელტა ვარიანტთან დაკავშირებით ერთ თვეზე მეტის კი არ ყოფნის, ანუ პრაქტიკულად გადატანიდან ერთი თვე ხართ დაცული და უკვე დელტა ვარიანტი ისეთი ვერ აგიარეს, რომ ის მაინც შემოდის ორგანიზმში. სხვათა შორის არაერთი კვლევა აჩვენა, რომ ერთობლივად ადამიანს ჰქონდა ბრიტანული და დელტა ვარიანტი ერთობლივად. ანუ იმდენად რთული არის ეს პროცესი, რომ მე მაინც ურჩევ ყველა მოქალაქეს, ვინც გადაეტანა COVID-ი ერთ თვეში აუცილებლად აიცან ფაიზერის ვაქცინა. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო გიორგი გადაცემის თუმრისათვის. დაგემშვიდობით, მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ. კარგაცნობებს. გადაცემის მეორე თუმარი იყო პროფესორი გიორგი ფხაკაძე. დღევანდელი გადაცემა დღესამდე დასრულებია. ჩვენ შეხვდებით მომავალ შაბათს ისევ ტელეკომპანია Trialis ეთერში.